ეს პროექტი, რომელიც UNDP-ს დახმარებით განხორციელდა, არის სამკლევი, რომელიც სხვადასხვა უწყებებს, მათ შორის მუნიციპალიტეტს, წაადგება იმაში, თუ როგორ დაგეგმოს აგროტურიზმი, სოფლის მეურნეობის მიმართულებით, რომელი დარგების გამოიკვეთა, ეს არის მეცხოველეობა, მევენახეობა, მეფრინველეობა და ასე შემდეგ, რაც პრიორიტეტულად არის მნიშვნელოვანი ამ მუნიციპალიტეტისთვის, ეს იქნება სწორედ ის გზანკლები, რითიც ხელმძღვანელებს როგორც ადგილებრივი ხელისუფლება, ასევე სხვადასხვა სამინისტროები, რაც იმის შედეგს მოგვცემს, რომ სოფლის მეურნეობა, ზუსტად ამ მუნიციპალიტეტში, სადაც ქვემო ქართლში შეირჩა თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტი, იქნება დასაყრდენი დოკუმენტი იმისა, თუ როგორ განვითარდეს სწორად ეს მიმართულება. ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ პროექტში იღებდა მონაწილეობას, მადლობა მინდა გადავუხადო პარლამენტის კომიტეტს, რომელიც ჩართული იყო, თვითონ UNDP-ს მინდა მადლობა გადავუხადო და ყველა მონაწილე ადამიანს მუნიციპალიტეტს, რა თქმა უნდა. აგრარული კომიტეტის ინიციატივით განხორციელდა თანამედროვე აგრორეგიონის საპილოტე პროექტი. პროექტი გულისხმობს თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის შემთხვევაში კონცეფციის შემუშავებას, სადაც ევროკავშირის ერთ-ერთი პროგრამა იყო და შესაბამისად ექსპერტი ჩართული ამ კონცეფციის შემუშავებაში და რა თქმა უნდა ჩართულობითი ნაწილი სახელმწიფო სტრუქტურებიდან მაქსიმალური იყო. კონცეფცია თავის თავში მოიაზრებს თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის შემთხვევაში სოციალურ-ეკონომიკური მოცემულობის გააზრებას და გაანალიზებას და იმ შესაძლებლობების აღმოჩენას, რომელიც არსებობს აგრო და აგროტურისტული მიმართულებით. ექსპერტთან ერთად დამუშავდა ყველა ის მოცემულობა, რომელიც აგრარული მიმართულებით და პოტენციალი არსებობს თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში და შემუშავდა რეკომენდაციები, რომელიც არის მულტისექტორული და ეკუთვნის თითქმის ყველა სამინისტროს მეტნაკლებად განსახორციელებლად, ასევე მუნიციპალიტეტს საკუთარი ბიუჯეტის შემუშავების.